სამწუხაროდ იანვრის პირველი 10 დღე არ გამოირჩევა პაციენტების ნაკადის კლებით. პირიქით ბოლო 2 დღის განმავლობაში ეს ნაკადი მცირეთი, მაგრამ მაინც გაზრდილია დეკემბრის ბოლო 10 დღესთან შედარებით. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ამ შემთხვევაში იმ გაფრთხილებებს, რაც არის მშობლისთვის აუცილებელი. ვინაიდან გრიპი თავისი მიმდინარეობით პოტენციურად საშიში დაავადება, მას ძალიან სერიოზული გართულება გააჩნია, ისეთი მაგალითად როგორც არის ფილტვების ანთება, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღებით ვიყო, ძალიან მნიშვნელოვანია ტემპერატურის კონტროლი, ძალიან მნიშვნელოვანია ექიმთან დროული მიმართვიანობა. დღევანდელი მონაცემებით მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ნოემბრის დასაწყისიდან ვაწარმოებთ ლაბორატორიულ დიაგნოსტიკას, დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნულ ცენტრთან ერთად, ამ მხრივადაც არ შეინიშნება მნიშვნელოვანი შემცირება, ანუ ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევებიც ბევრია. უმრავლესობა მათ შორის არის ბეგრიპი, დღეისათვის 79 პაციენტთან არის დაფიქსირებული ბეგრიპის შემთხვევა და სულ 29 პაციენტთან აგრიპის, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მიმდინარეობის სიმძიმეში გრიპს რაიმე განსხვავება აქვს ფორმის მიხედვით. გრიპი ორივე ა და ბ ტიპის პოტენციურად საშიში დაავადება, ამიტომ მინდა რომ განსაკუთრებით ყურადღებით ვიყოთ, მიაქციეთ ყურადღება პირველ რიგში ტემპერატურას. პირველი ნიშანი გრიპის ეს გახლავთ დაავადების უეცარი დაწყება, ტემპერატურის უეცარი მატებით 38 და მეტი, თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, კუნთების ტკივილი, ცხვირიდან მცირე გამონადენი, იშვიათი ხველა და რაც ყველაზე მთავარია, საერთო სისუსტე, ძლიერი სისუსტე. თუ მოზრდილი ბავშვია, თუ მცირე ასაკის ბავშვი, ეს არის საკვებზე ვარისთქმა, ძილის დარღვევა და ასე შემდეგ. ამ ნიშნების გამოვლენის შემთხვევაში, განსაკუთრებით ლამდე ასაკის ბავშვი, ჯობია რომ თავიდანვე ჩაერთოს ექიმი მართვის პროცესში, შეაფასოს ბავშვის მდგომარეობა და გადაწყვიტოს რა სამკურნალო ღონისძიებები ჭირდებათ, არის თუ არა ბავშვის ჰოსპიტალიზაცია აუცილებელი. თქვენ თვითონ უმჯობესია ეს გადაწყვეტილება არ მიიღოთ. ერთადერთი მედიკამენტი, რომელიც შეიძლება მშობლებმა ბინაზე გამოიყენონ, ეს არის ტემპერატურის დამწევი მედიკამენტები, ეს არის სიროპის სახით, ხაზი მინდა გაუსვათ არა ტაბლეტიზირებული ფორმით. მანამ სანამ თქვენთან ექიმი მოვა, თუ ბავშვის ტემპერატურა 38.5-ზე მეტია, უმჯობესია თავიდანვე ტემპერატურის გამოჩენისთანავე გამოიყენოთ სიცხის დამწევი საშუალება და შეაფასოთ ბავშვის მდგომარეობა. 40 წუთის 1 საათის შემდეგ არც ერთი დამწევი საშუალება არ გაძლევთ მომენტალურ შედეგს. ეფექტი დგება ყველაზე კარგ შემთხვევაში 30 წუთი ან შეიძლება ცოტა მოგვიანებითაც. და კიდევ მეორე, არ გამოიყენოთ ხშირად ეს საშუალებები. დღის განმავლობაში 6 საათიანი ინტერვალი არის ოპტიმალური პერიოდი მედიკამენტის მიცემა შორის, ანუ 4-ჯერ მედიკამენტის გამოყენება შესაძლებელია ყოველ 6 საათში ერთხელ. შვალეთში უნდა ეცადოთ სხვა მეთოდების გამოყენება ფიზიკური მეთოდების ტემპერატურის კონტროლის მიზნით.